გამარჯობა. მართალი გითხრათ, ეს თვეებია საერთოდ არ მაქვს ხალისი რამე ვიდეოს გაკეთების, მიუხედავად იმისა, საკმაოდ ბევრი ქალაქის თითქმის გამზადებული ვიდეოები მინდებს, რაღაც ბოლომდე მიყვანას ვერ ვახერხებ. საქართველოში ვიცი, რომ საკმაოდ მომრავლებულია ველოსიპედისტების რიცხვი საბედნიეროდ. მოგეხსენებათ, ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნები გამორჩეული არიან თავიანთი ველოსიპედისადმი სიყვარულით. სტატისტიკით 85 მილიონი გერმანელზე დაახლოებით 200 მილიონი ველოსიპედი მოდის. საერთოდ საინტერესო ფაქტია, რომ პანდემიის დროს 1/4-ით გაიზარდა ახალი ველოსიპედების ყიდვა. რა თქმა უნდა, ეს არის ეკონომიურიც, ჯანმრთელობისთვის კარგი, სასიამოვნო, უფრო მეცხე და უფრო მეციგებ და რაც თავარია, ინფრასტრუქტურა, რომელიც იდეალურად არის მოწყობილი ამ ქვეყნებში. უკვე საუბარი არ არის იმაზე, რომ ნებისმიერი სახეობის ტრანსპორტით იქნება ეს. ვთქვათ, S-ბანი და U-ბანი, ასევე ავტობუსები, ყველგან არის ველოსიპედის აყვანის საშუალება. არის, რა თქმა უნდა, ცალკე გზები ველოსიპედისტებისთვის, ისინი არის სპეციალური ნიშნებით გამოყოფილი, ასევე ძალიან ხშირად ეს არის წითელი ფერის ბილიკები, რომლებიც ან ტროტუარზე არის თვითონვე, ან არის, თქვათ, სავალ ნაწილზე, მანქანების სავალ ნაწილზე, ან თქვენ გაქვთ თქვენი გზა და ამ შემთხვევაში თქვენ ითვლებით მოძრაობის სრულფასოვან წევრად. ანუ აქედან გამომდინარე, თქვენ უნდა დაიცვათ ყველა ის მინიშნება და მითითება, რომელიც ეხება მანქანასაც კი. წითელზე, რა თქმა უნდა, ჩერდებით, ატარებთ ფეხით მოსიარულეს და ესეც უნდა ითქვას, რომ აქ ესეთი გრადაცია პრიორიტეტული მოქალაქეების. პირველი ეს გახლავთ ყველაზე მაღლამდგომი ფეხით მოსიარულე, შემდეგ მოდის ველოსიპედისტი, შემდეგ მოდის საზოგადოებრივი ტრანსპორტი და შემდეგ უკვე ჩვეულებრივი ტრანსპორტი. სწორედ ამ ვალდებულებებზე და პრივილეგიებზე მინდა გესაუბროთ, თუ რა კანონები მოქმედებს გერმანიაში, რა არის იმ ტრანსპორტის მფლობელისთვის დასაშვები, რა არ შეიძლება, ასევე თუ რა აქსესუარები არის აუცილებელი და ასევე თუ რა აქსესუარები არის ისეთი, რომელიც თქვენ მოგზაურობას ან ველოსიპედით გადაადგილებას გაგხდის უფრო სასიამოვნოს და კომფორტულს. მაშასე გავყვეთ ჩვენს ველობილიკს, ეს მართლა ბილიკია, მე ხა დღეში ვარ. ქალაქში ხა ესეთი ტიპის ვიდეოს ჩაწერა, რა თქმა უნდა, რთულია. ელბის პირას, ესეთ ჭალის ტყეებში, იმ ზოგად თემებზე საუბარი, უფრო ადვილი და კომფორტულია. ახლა მე სადმე ესეთ უდრო ადგილას გავაჩერებ ველოსიპედს, სადაც ხელს არ შეგვიშლიან და სწორედ მოგიყვებით ამ ყველაფრის შესახებ, რაზეც ზემოთ ვისაუბრე. ეს არის ნობელის ქარხნის ნანგრევები. ეს რაღაცა ცეხია, როგორც ჩანს. სტრიტ არტის გალერეა უფრო არის. დიუნებერგერ ფულვერ ფაბრიკის, ანუ დენტის ქარხნის ნარჩენები. ეს ჯერ კიდევ 1892 წელს აშენდა. აქ მუშაობდა 8000-მდე ადამიანი, მათ შორის დიდი პროცენტი იყო აქვე არის ყოფილი საკონცენტრაციო ბანაკი ალტენგამში და იქედან მოყავდათ ძირითადი მუშახელი. დღეს ეს ადგილი ასე გამოიყურება და იმედია რუსების ბევრ ფაბრიკა ქარხანასაც ძალიან ცოტა ხანში ესეთ მდგომარეობაში ვიხილოთ. ესე მთავრდება ხოლმე აგრესიული ომები. ახლა კი ჩვენი ძირითადი თემა. ველოსიპედი და ველოსიპედისტები გერმანიაში. ეს გახლავთ ჩემი ველოსიპედი თავისი სრული ამუნიციით და ჩამოვყვეთ ახლა რა არის აუცილებელი ამ ნივთებიდან და რა არის მეორე ხარისხოვანი, მაგრამ ისევ მეორე ჩვენი კომფორტის შემქმნელი. აუცილებელი გახლავთ ზარი, აუცილებელი გახლავთ წინაფარანი, აუცილებელი გახლავთ
უკანა ფარანი. როგორც ასე წითელი ფერის. აუცილებელი რატომ? იმიტომ რომ კანონი ითხოვს, რომ ეს აქსესუარები აუცილებლად უნდა გქონდეთ. თუ რომელიმე მათგანი გაკლიათ, თითოეულ მათგანზე ჯარიმა არის 20 ევრო. ამის მერე დაფიქრდებით იყიდოთ თუ არა. მით უმეტეს, როდესაც ზარი ღირს დაახლოებით 3 ევრომდე, ესეთი საშუალო დონის ფარანი ღირს 10-დან 12 ევრომდე და წითელი უკანა ფარანი საერთოდ სასაცილო ფასია სადღაც 2 ევრომდე. ასევე აუცილებელია კარგი ხარისხის დასაბმელი ველოსიპედის. საქმე იმაშია, რომ თქვენ როდესაც ველოსიპედს ყიდულობთ, ძალიან კარგი იქნება თუ დააზღვევთ. მოპარვის შემთხვევაში გინაზღაურდებათ ამ დაზღვევის თანხა. მაგრამ დაზღვევაში არის ერთ-ერთი ესეთი პირობა, რომ ველოსიპედის საკეტის ფასი არ უნდა იყოს ველოსიპედის ფასის 10-12%-ზე ნაკლები. ანუ უნდა იყოს მაღალი ხარისხის. დაახლოებით თუ თქვათ, ჩემი ველოსიპედი სადღაც 1000 ევრომდე ღირს, ანუ ჩვენ გჭირდება საკეტი აუცილებლად სადღაც 100 ევრომდე. მოპარვის შემთხვევაში არა გინაზღაურებენ. მე ამის მწარე გამოცდილება მაქვს, როდესაც ჩაკეტილ ეზოში 12 ევროიანი საკეტით დავმული ველოსიპედი ზუსტად 15 წუთში დაყენებიდან 15 წუთში ამოცალეს და ძალიან არასასიამოვნო იყო. ქურდობა არის ძალიან გავრცელებული გერმანიაში ველოსიპედების, აი მაგალითად ჰამბურგი პირველ ადგილზეა ველოსიპედის ქურდობებით, იმიტომ რომ ეს მოგეხსენებათ საპორტო ქალაქი, აქედან პირდაპირ მიაქვს რაღაც სპეციალურ საწყობებში. დარწმუნებული ხარ, რომ ეზო დაკეტილია, შენ რაღაც ველოსიპედი დააბი, 15 წუთით ახვედი და გადმოიხედე რაიონიდან და ველოსიპედი აღარ არის. პოლიციაში მიყავთ ლაზერული მეთოდით ველოსიპედზე დააქვთ სპეციალური დამღა და დამღასთან ერთად თქვენ შეგიძლიათ ველოსიპედში შიგნით ჩამალოთ სპეციალური GPS გადამცემი, რომელიც საკმაოდ ძვირი ღირს და ბევრი არ იტკიებს ამაზე თავს. მაგრამ ამ დამღაც უკვე ბევრი ასვამს და ძალიან ბევრი ველოსიპედი დაუბრუნდა თავის პატრონს სწორედ აი ამ დამღის საშუალებით. ყველა ველოსიპედს ჩარჩოზე ქვემოთ ამ მხრიდან აქვს თავისი სერიული ნომერი, რომელიც თქვენ უნდა ამოწერილი გქონდეთ, ან ფოტო უნდა გქონდეთ გადაღებული მისთვის და პარალელურად აი ამ ლაზერულ დამღასაც თუ დაასვამთ, რომელიც არ ცილდება, ვერ მოაცილებ მას, რა თქმა უნდა, პოლიციას უფრო გაუადვილებთ საქმეს მისი მოძებნის ამბავში. ძალიან მოსახერხებელია ასევე საბარგული. აი ამ ჩემ საბარგულზე მაგალითად 50 კილოს გადატანა შეიძლება, იგი უძლებს 50 კილოგრამიან ბარგს, მასზე ეკიდება სხვადასხვა ზომის ჩანთები, ზემოდანაც იდგმება ჩანთა. მას აქვს ესეთი ფოლგის ზედაპირები შიგნიდან, ამრეკლი ზედაპირები, რომლებიც თქვენს პროდუქტებს ან თბილად, ან ცივად შეინახავს. ეს არის ესეთი გასაბერი ბალიში, ტყეში დასაჯდომად. სადეზინფექციო ხსნარი, რომელიც აუცილებელი არის დღესდღეობით, რომ გქონდეთ ესეთი სამფეხი. ხელთათმანები, სიცივეს შემთხვევაში, ტუმბო, პატარა აფთიაქი საველოსიპედე და სამაგრები. საკმაოდ კომფორტული არის ესეთი პატარა ჩარჩოს ჩანთის ქონაც. აქ მაგალითად მიდევს საფულე, პაუერბანკი, გასაღები, პირბადეც კი, სხვადასხვა ინსტრუმენტები, ბატარეები და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ნაწილი შეიძლება ითქვას ველოსიპედის გახლავს დასაჯდომი. ეს უნაგირი, რომელიც ყველამ ინდივიდუალურად უნდა შეარჩიოს თავისთვის, ზოგიერთს მოსწონს უფრო ვიწრო დასაჯდომები, მე მაგალითად ცოტა ესეთი ფართე უფრო მომწონს. კარგი იქნება თუ იქნება ესეთი ნახრეტი ამ დასაჯდომში, რომელიც ხელს უშლის სისხლის შეგუბებას მენჯის ქვემოთ ნაწილში. ასევე აქედან ჰაერი უბერავს და ნაკლებად ოფლიანდებით. რაც შეეხება თვითონ აი ორ ნაწილს, ისინი იღებენ იმ ძვლების ფორმას, რომელთაც თქვენ ჯდებით ველოსიპედზე და საკმაოდ კომფორტულად გზავრობთ ისე რომ არ იღლებით. რა თქმა უნდა, თუ გაცვიათ სპეციალური ტრუსები საველოსიპედე, კიდევ უკეთესი.
ეს კიდევ დანატებით სირბილეს აძლევს თქვენს ქვედა ნაწილს საჯდომს და პარალელურად იწოვს ოფლს. რა თქმა უნდა, წყალი ეს საკმაოდ ცოტაა, ისეთი ამინდისთვის როგორც ახლა, საკმაოდ თბილა დღეს, უბრალოდ ცხელა. ჰამბურგისთვის 25 გრადუსი სიცხეა და წყლის მოხმარება, რა თქმა უნდა, გაზრდილია. ამიტომ გაუწყლოება რო არ მოხდეს, რეკომენდირებულია უფრო მეტი წყალი წაიღოთ. ასევე ეს არის ძალიან ესეთი კარგი აქსესუარი ჩანთა, წყალგაუმტარი ჩანთა მობილური ტელეფონისთვის. ისევე როგორც მანქანაზე მობილურზე ლაპარაკი, თქვათ ხელში როდესაც გიჭირებთ მობილური და ისე საუბრობთ ველოსიპედზე, ვისჯება ჯარიმით სადღაც 80 ევრომდე. ამიტომ სჯობს მობილური გქონდეთ ყოველთვის ესეთ ჩანთაში, ჯიბეში ყოველ შემთხვევაში და შემდეგ უკვე ესეთი wireless ანუ სადენო ხუსასმენები გამოიყენოთ, რომელიც საშუალებას მოგცემთ ისაუბროთ, მუსიკასაც მოусმინოთ. რა შეიძლება კიდევ ერთ აქსესუარს, რომელიც არ არის აუცილებელი, მაგრამ საკმაოდ მოსახერხებელია, ეს გახლავთ ესეთი უკანა ხედვის სარკე. ძალიან მოსახერხებელია, რეგისტრი რო არ ატრიალოთ ყოველწუთა საკეთიქეთ, ჩაიხედავთ სარკეში და დაინახავთ თქვენს უკანა არის ვინმე არ არის. რა თქმა უნდა, ფეხი ველოსიპედის რომ მიყუდება არ დაგჭირდეთ რამეზე, ნებისმიერ ადგილას თქვენ აი ამ საყრდენით შეგიძლიათ დააყენოთ ველოსიპედი.